Ինչ երշի გამოვედით იმიტომ რომ ჩვენი ექსპერიმენტალური მუსიკა გაგვეცნო ხალხისთვის. ჩვენ შევიკრიბეთ დაახლოებით 1 წლის წინ. ერთმანეთი როგორ გაიცნო? ელიავაზე. ჩვენ ექსპერიმენტალური ჟღერადობის მისაღებად დავდივართ სხვადასხვა ადგილებში და ხელის მარტივი მოძრაობით ვიგებთ თუ რა ხმას გამოსცემს ესა თუ ის ნივთი და შემდეგ ამ ნივთს ვაქცევთ მუსიკალურ ინსტრუმენტად. Ყველა ის ინსტრუმენტი, რომელიც გამოსცემს განსხვავებულ ჟღერადობას, არის ჩვენი ხელი გაკეთებული. ჩვენი ხელი გაკეთებული რა არის? ნახევარფინალისტის მზადება დიდი ხანია დავიწყეთ და შეიძლება ითქვას, რომ ასეთი ნომერი ქართულ რეალობას არ ახსოვს. დამბუძგლა. მე დამბუძგლა. მას ასე ჯგუფი ცეცო აქვს კომპოზიციებს შეშინებული აკლები. აკლენი. ბიჭო, ვერ გაიგე? გავიდა და მოვა, ო. შენ რა დაგემა?
მოხატა შეშინებული ახლებიო ეტობა შეშინე რამე ინსტრუმენტად არ მაქციონო და გაიქცა ისე მე აქ რომ მოვდიოდი მინდოდა მომეტანა მილები კაფელები მეთქი დაკრას მასალი ანუ მე მეხუმრა უნდა რა არა ვიცი რა ეს ხუმრობა არ მომწონ პირდაპირ გეტყვით რომ თქვენ შემოქმედებაზე ვკრიჟდები ნახე დარბაზი სამხელა მხარ დაჭერა ვაიმე ბანო შეგვიფასე შეგვიფასე ამ პოლდივმა და კაფელები არ თქვა თორემ წინთ როგორ დაწყენები არიან პოლდივმა ხანტამი რაღაცები არ თქვა წინთ აი ელიავა მე სიმართლე გითხრათ ვარ ძალიან ბედნიერი იმიტომ რომ ეს ყველაფერი ხდება საქართველოში და კერძოდ ნიჭიერში ანუ ის რომ საქართველოში არის ესეთი მუსიკა არის ძალიან კარგი ბანო გიერთებით ამას ხია დამზადებულია საქართველოს Made in Georgia Made in Georgia დამზადებულია მაგრამ მინდა კიდე დაგაკვალიანოთ ელიავაზე მიუღია თურმე ასბესტის მილები იმას დომაჟორია აქვს აი დომაჟორის უნახავს გახდი არ ხომ გირჩევთ მართლა გირჩევთ შენი ერი დიდი მადლობა სოფო სოფო არ ვიცი მე არაფერის არაფრის დამატებას არ ურჩევ იმიტომ რომ უკვე რაც უყიდიათ და რაც გამოუტანია და რა მილებიც აქვს და რა შემადგენლობაც არაჩვეულებრივი ჟღერადობა მართლა ნუ არ ვიცი უბრალოდ სიტყვები არ მყოფნის რომ შეგაფასოთ მიხარია მეც რაც ვანო მაგნიშნა რომ ეს ხდება საქართველოში რომ თქვენ ესეთი ნოვატორები სწორი ქართველები ხართ და ჩვენი ქვეყნის შვილები ასე რომ ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ თქვენ პირადად აი ესეთი სიახლისთვის და ესეთი რაღაცა განსხვავებულებისთვის მადლობა სოფო გეგა დაიცა ვაცალო ცოტა ხანი პირო ნახე ეს შეიძლება გაგრძელებულიყო მართლა მთელი 1-2 საათიანი კონცერტი, იმიტომ რომ არის არაჩვეულებრივი მოსასმენი და პლუს ძალიან კარგი საყურებელი. სიამოვნებით, კიდე დიდი ხანი გავაგრძელებდი და გიყურებთ, იმიტომ რომ მართლა ძალიან იჭერები და გარგებით.